აეპოში დავიკაი და იმის მე აეპოში მატვა გავდივა. ჩემთვის ძალიან ძნელი იყო საბუთავიდან წასვლა. მე და ზლატანი ესე ვიდიქით და ლოის უყურებდი ესე და ბათუმელი კომაგები და პიატები საქართველოში ქმნიან საფეხბურთო ზეიმს. ყველა თამაში ვიცოდი რა საკითხებდა მაგრამ ვეავყევი ერთში. სანდრო ალფუნაშვილი არის გენიოსი ან მე ვეძახი გენიოსი და ჰამილტონს და ზოგად მესელეს მანქანა ყავთ კარგი. არა რომანტიული რომანტიული ნაკლებად თუ არა. დღეს იყო ისეთი საკითხი რომელზეც დამიმალე სიმართლე. ტოვებ და მიდი ისო. მიდი მოყევი რა. გაგვისწორე რა. მოყევი და არ გაუშვი. პოს ამბაინდა კიდე 15000-ს ვერ ვიძახა არსებობს. დეცი ხო დამალევი და შეიძლება 25000 ვერი. არა ზლატას რომ ჩემთვის რაღაცა ვეთქვა და დავლაპარაკებოდი. აი მან თქონა მაგარი შიშები ვჭამე. არა იყოს. ისე გეტყვით იმის გარეშე. გთხოვთ გამოიწევოთ CrystalSport-ის YouTube არხი. მოგესალმებით. დღეს წერთ გრიგოლ ჩაბრაძეს, საქართველოს ეროვნული ნაკრების და ბათუმის დინამოს მცველს. ბევრ თემაზე ვისაუბრებთ, საფეხბურთო და არასაფეხბურთო საკითხებზე. გამოიწერეთ CrystalSport-ის არხი და ბევრ საინტერესო ვიდეოს შემოგთავაზებთ. შევხარ? კარგად შე? კარგად, კარგად. რომელი უფრო მაგარი ემოცია იყო? ბათესთან კამბექი თუ ჩემპიონობა? რა თქმა უნდა, ჩემპიონობა. ხალხმა იქაც დაატრიალა ეს საოცრება. ჩემპიონობა ჩემთვის. ეს შენს ინტერვიუს უსმენდი და ამ სეზონზე საუბრობდი და არა მარტო ფიზიკურად უნდა განვითარდე, არამედ ტვინითაცო და რაიმე მომენტი შეგიძლია გაიხსენო, როცა მიხვდი რომ რაღაც ტვინითაც ვითარდებოდი. ან რას გულისხმობდი მაგ ტვინით განვითარებაში? ზოგადად აი ფსიქოლოგია დიდი რაღაცა ადამიანისთვის, სპორტსმენისთვის ფსიქოლოგიურად დრადი უნდა იყო რა. ნებისაი ყველა პრობლემა შეიძლება შეეჭდოს სპორტსმენ. აი ხა მე მაგალითად ჩემთვის ძალიან ძნელი იყო საბუთავიდან წასვლა, იმიტომ რომ რაღაცეებში საკუთავში უშვებდიო მე ანუ ფეხბურთისთვის აი ვარ მზად, ანუ ბევრი რაღაცა მქონდა კიდე ნიშანი და ისე ვიძახი ოჯახში დამეხმარა მეთქი ამ ყველაფრის გადალახვაში რა. და აი ეს გაგზელა ეგ პერიოდი რო ჩავედი თელავში და ეს ზოგოც რიზე და ბიჭები რა ის დამხვდნენ რა ქვია სოსოგიშიკვაშვილი და მთელი ყველა ვინც კაი ადამიანები და უკვე ნახე რომ იქ რაღაცა მე შევძელი ცოტა გადალახვები და მთელი ამბები მე დავიწყე ეს რასაც თამაშობ დღეს მოყოლებულია თელავიდან ეს. აი დობა გჭირდებოდა ხო? დობა მჭირდებოდა და ჭირდებოდა ისო მეტყოდნენ რომ აი ჩაბა შენ ფეხბურთი თამაში შეგვიძლია და ეს უნდა გააკეთო და ეს მითხეს და დღეს რაღაცა გამომდის. შენ როგორ ფიქრობ ხო? სამართლიანად მოგეკცნენ როცა გაგიშვე საბურთალოდა. სუფთა პროფესიული კუთხით ვიძახი. ხო ანუ ეგ უკვე მაგასიური კუთხით. ანუ კი მესმის კი. ანუ მე მაგას ვერ ვიტყვი რომ საბურთალო გამზარდა და ყველაფერი საბურთალოში ვისწავლე რაც შეიძლება და ფეხბურთელის ჩამოყალიბებისთვის საჭირო იყოს. ყველაფერი ვისწავლე მან. მე მადლობელი ვარ ყველასი ვინც შემი გაზდისთვის წვლილი შეიტანა. იმ მომენტში გადაწყვეტილება ჩემთვის ძნელი იყო, მაგრამ როგორც საქმე მოითხოვს, ეგ უნდა გაკეთებულიყო. ალბათ მე ვერ ვიყავი მაშინ გუნდისთვის საჭირო და მოხდა ესეთი რაღაცა რა და მე მაგაზე საბურთალოს გუშემატკივარი ვარ, სუდავ ჩები და იმიტომ რომ ჩემი ოჯახი არის და იქნება, იმიტომ რომ დიდ პატივცემ ყოველას იქ. აი ხა რაღაცას თქვა ტრენერი მეძახის, იშვიათად ვიგებ. ანუ მაგას მე ყოველდღევას არ ვაქცევ რა სიმართლე გითხრა, იმიტომ რომ არ მესმის და თამაში იმდენად რა ჩავთულიო, არ მინდა რაღაცამ გამომთოს და რაღაცაზე დავიწყო ფიქრი. ამე ანუ ტრენერზე და ზოგად გულშემატკივარზეც ვიძახიო, ისეთი შეძახილები ისაა ისო, არ მინდა რომ თამაშიდან გამოვიქცე და თამაშიდან რომ გამოვიქცე უკვე ძნელია. ყოველ შემთხვევაში რომ გამოერთე თამაში და კი. აი რა მომენტი იყო? როდის იყო? ეგ იყო საფრანგეთის ნაკრებში თამაშებით 26 წლამდე ნაკრები იყო. ამბობთ მე მგონი ყველა გამოერთეთ. ხო ანუ მანდ იყო როგორ აი მანდ მქონდა პირველი გათიშვა 5 თვეს ამბობ ხო? არა 4-ით 1 მოჩა. ფოლოს ხარაიშნო გაიტ. ხო ხო აი 4-ით 1 მოჩა და ეგ იყო აი გავითიშე რაზე რომ ხალხი რო ანუ მაგხელა მაყოლებს წინაშე ამ ქონდა ნათამაშები და რო ვითამაშე და უცებ რომ გავშედი და გავიხედე გამოვიხედე და აი უცებ ვიქნება ჩაბრა სათხა რა და ან მაგან ვაფშე გამთიშა აი მოსკენ და მეორე გათიშვა იყო შედეცო ვითამაშეთ 3-2 არა 1-0 წავაგეთ ეხა რა ეონ ნაკრებს შემომწია თამაში ზლატანი მიდგას წინ და რა ვარიანტი იყო აქედან აწოდებდნენ ბუჩს რა
და მე ყოველთვის გასა მივდივარ ხელი მაქვს ის მოკიდებული და ესე ვიყვანა და აქეთ ხარ ის კონდა თავი გაწეული და პანდაჩა გააკეთეს უკვე გადავიდა ლოიმ დადო და უნდა დაეწყო და მე და ზლატანი ესე ვიდექით ის და ლოის უყურებს ესე და ზევიდან ჩამომხედა და ალბათ იფიქრა გასაკეთეს ვან და მანდ გავიქცე მეთქი მეთქი ავა წავედი და გამოვედი და ჯიმ ტაბიძე მომცავ ჩევა რა თამ თამაში გავიტოვე და ესე მითხრაო ჩაბრაო სახიან სახეზე ვაშეხედო არავისო რა ან პირველი ეგაისა ხო აი გათიშვის ვარიანტი რა რომ აი თელავში თავაშობდი აქ საქიან წავედი საუთანო წავედი მე თელავში მე ბათუმში და თელავიდან ეულნაკლებიო გადავიან გაიშე 4 თვეში თუ 4 თვენახევაში მომეწია ეულნაკლებში პირველი დებიუტი რა ხო და ანუ ძნელია ეს რო გაანალიზო და ვცდილობდიო ეგ მითხარ არავის არ შეხედო სახეზეო რა მე ფიქრები დაგეწყებაო რა და ვცდილობდიო მართლა სახეზე არავის არ შემეხედა იმიტომ რომ დავინახავდი ახლა იმას ის პრემიერ ლიგის და ვცდილობდი არა და ერთი მომენტი ხო კი გამიქცა იმაზე რა ქვია თვანის ფოლბერგი შემოვიდა მე რა და ანუ მე მომწონს რა მაგის ფეხბურთს და მაინც დავა სტაბილურე და მე დაბლიდან ვიყვებოდი მეთქი აი ცოტა რაღაცა არ გამექცეს აზროვნება გთხოვთ გამოიწევოთ CrystalSport-ის YouTube არხი ბათუმელ კომაგებზე უნდა გითხო ე დავით სირაძესთან ჩავწერე ინტერვიუ და ესეთი რამე მითხარ რომ გოლები რომ გამქონდაო გულშემატკივრებს სახში საჩუქრები მოქონდათ აი ბათუმელ კომაგებთან დაკავშირებით აი მე მსგავსი ხომ არ ყოფილა ჩაი ბათუმელი კომაგები და პირატები საქართველოში ქმნიან საფეხბურთო ზეიმს, ყველა თამაში, სახლის თამაში გვაქვს საფეხბურთო ზეიმი. და იყო ეგეთი მომენტი, ეს ბოლო პერიოდი, ეხა გოლიო გავიტანე, გოგონარია და მაიკა ვაჩუქე რა, თამაშზე რაღაც და ჩვენ თამაში სულ დადის ხოლმე და ისეთია რა, ცოტა ემოციური გოგონარია და მაგან სახთან მითხრა, რომ ჩაბრა სურპრიზი მაქვს შენც ჩამოდიო რა. ნო, кай მეთქი არა თქო პრობლემა მეთქი და ჩავედი და ეს ალბომში და თავის სურათები ერთად გადაღებული და ჩემ მეუღლე და მთელი ამები ეგ მაჩუქეს და გამიხადა სასიამოვნოა სა გულშემატკივრე გაფასებს და უყვარხა რა. იმიტომ რომ შენი საქმიდან გამომდინარე რომ ხედავენ ალბათ ესე მგონია რომ საქმიდან გამომდინარე და მიდგომიდან გამომდინარე რომ ხედავენ მე როგორ უდგები თქო ბათუმის დინამოს თქო განვითარებაში ან ჩემ წვლილს დო შემაქ და პატივცემენ ეს ძალიან დიდი ქსნობა და მნიშვნელოვანია რა ადამიანისთვის. ესპანეთის შეხვედრაში აი უშუალოდ მინდორზე ყველაზე ტექნიკური რომელი ფეხბურთელი იყო? აუ გამოვაჩი ანუ სარაბია იყო. განსაკუთრებული ტექნიკა. სარაბია იყო. დავიცე. ეფე ბაჩოკი ანუ ისე ესე დაქონდა აბუთი ესე მიქონდა გვედიგვე. აი ეგა ესო მაგას წერა აღნიშნე რომ ვე მოხდი კაცთან რომ ბუთი წამეთვია ისეც სტაფად აკეთებდნენ ყველაფერს რა. მაგ თამაშს დავიწყე მარჯვენა მცველი ვიყავ და სარაბია იყო ჩემ ფლანგზე რა და გოლი გაიტანა რა და მე მეორე ტაიმში ან გოლი ხო გაიტანა მარჯვენა ფლანგიდან და მე გადავიდა მარცხნივ და ეს ქვიო აი შემეშვა გადავიდა რა იქით რა და მე ვილიმ დამიძახა ეხა მარცხნივ გამოდიო და ისე ამასთან გამოვედი და მე ისე ამას ხო ვერ მოშოდი ხო რა ხო არ დაგესიზ რა მე არა მე კარგად იყავი ხო ერთხელ ხელი მოგიმოსოს თავს მე ვიქოდი რა ყველაზე кошмарული ღამე რომელი იყო აუ кошмарული ღამეები აი ფეხბურთის სულ ერთია ანუ არ მახსენება ეს кошмарული ღამე რომ მქონოდა რა. кошмарული ღამე შეიძლება დავარქვათ აი სივასპორტთან თამაში იყო ეგ რომ ჩემ თავში მქონდა აზრი და ფიქრი და აი ღამე მივედი სახლში კი არა სასტუმროში და დაძინე მთელი ამბებიო მეტი გაკეთება შემეძლო რა მქხრიო ბოლო კაცი ვიყავი მე გოლი გაგვიტანე ჩაჩენილი და რომ მანდ რომ შემეძლო უფრო კარგად მოგც ანუ მე მოქმედა რა ასე თქვა და აი ეგ იყო ცოტა თული გადასახალში ჩემთვის და აი მაგას ვიტყვი და ეგ იყო რა. ეს საერთაშორისო მატჩებიდან გამომდინარე როგორც საკლუბო ასევე სანაკრებო შენში რა ხაროვეზე დაინახე ეს თვალშისაცემი რა იყო? აი ყველაზე დიდი ხაროვეზე არის ჩემი ფიზიკური მომზადება
ფეხბურთელებთან შედარებით. Мы ავიძახი სისტაფეს და მსგავს რაღაცა დისტანციის დაფარვას და აი ფიზიკურად როცა შენ ბუთი გაქვს, შენ ბუთს ფლობთ რაღაცა საკეთებ. მაგრამ უბუთოთ უკვე სადაც ძალისხმე მოთავზლები მიდის, იქ კი შედიხარ უთავზლაში, მაგრამ როცა უფრო ალბათ ჯანზე ხარ, უფრო ყარად შედიხარ და აი ეგ მაქვს გამოსასწორებელი, ძალიან გამოსასწორებელი. აი მეტოქს ისეთი ფეხბურთელი, რომელმაც სტრაფი აზროვნებით გაჯობა. მეტოქე ალბათ აი ცინასტო რო იცინ ხოლმე რა გააკეთე. ალბათ ეხა იყო გაია. მაცხიამცველი, რა ქვია, ესპანეთის, მაშინ გაია იყო, ეს ვალენსიის კაპიტანია ის ევაგან. რო ვიცოდი რა საკეთებდა, მაგრამ ვეავყევი ვერაფერში. ანუ მაცხიამცველი იყო, თავასმილა იყო მაცხიამცველი, მაგრამ ვეავყევი ვერაფერში. ეგ იყო სისტაფითაც, ტვინითაც, ყველანაირად, ფიქსითაც, ყველანაირად. აი ფეხბურთელი ვღადაო, ალბათ 80% არის, როგორც ისე ეხა ის აი სუძლელი სიტყვები და აი შეჩემებით და რაღაცა. აი, ხო არ დავადე. ხო და არ დავადე. იყოს თო ხალხი მისწოს იმათ, რა ქვია, აი ეს დილობიანი მიწიაო ეს და ეგენი ვიღაპარაკო, ვაფშე სხვა რაღაცა იქნება. ერთი ამბავი მოყევილი. თუს დავადებთ, კარგი. აი. ფეხბურთელების რეაქცია როგორი იყო, ცა გაიგეთ, რომ კომაგები ფოთში ჩამოვიდნენ გემით. სხვა ძალიან არასტანდარტული იყო. აი მე ფიქრი მქონდა რომ ნახე მეთქი ასაკეთებდნენ რა ანუ ვა ანუ გაკვირვა მქონდა მეთქი ვა რა გააკეთეს რა პერფორმანსი აი ესე ძალიან მნიშვნელოვანი რა ეხა ფეხბურთელისთვის ეგ იგებ რომ შენ გულ შემატკივები ნახე ამას აკეთებენ და როგორ იხარჯებიან თამაშისთვის გულ შემატკივები როგორ იხარჯებიან შენ სტადიონზე გამოდიხარ შენ იმის უფლება გაქვს რაღაცა მოაკლო იმ უნდა გააკეთე ბოლომდე, იმიტომ რომ შენ ნახე ტრენერებით იქ ვინც ვართ, ყველა იხარჯება თამაშისთვის, შენც ვალდებული ხარ, თამაში გადიხარ და იხარჯო. გულშემატკივრები შენსაც განახებენ, რომ ნახე ჩვენ ვიხარჯებით და გბალეში ყო და გვერდში გიდრავთ და შენ უნდა გააკეთო ეგ. და ეს ფასდება რა, ფეგუთალმა დააფასოს. აი შენ გელიო მითხრა, დინამოდან რომ მიდიოდა, ფიქრობდი დაურჩენელიყავით და წარსულიყავით და მე რომ ეს თამაში იყო ჩემპიონები გავხდი და გოლი გავიტანეო და სტადიონი სიჩუმე იყო და მივხვდი რა ქენა წასულიყავია. ანუ კომაგის როლი ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან მნიშვნელოვანია. შემდეგ წელს ჩემი აზრით რომელიღაცა ევროთასების ჯგუფი იქნება მნიშვნელოვანი ჩვენთვის. რა ძლიერი კონკურენტი ხო საჭიროში და ასპარეზზე. კი, რა თქმა უნდა. კი, ძლიერი. რო არჩევს ასეთი გუნდი? თუ დინამო არის ასეთი გუნდი. ან გუნდები გზელვადიანი პროექტი სადაც არის. ხო არ არის ბათუმის გარდა არცეთი გუნდი არ არის ასეთი. სადაც გზელვადიანია. მეც ვიძახიო საქართველოს დიდია. საქართველოს ჩემპიონატს უნდა ჩვენ თუ გვინდა ევროპულ გუნდებს და ევროპულ ჩემპიონატს დავეწიოთ, უნდა განვითარდეს გუნდები. გუნდებიდან წამოვიდეს აი წერა ვილაპარაკე ხარისხზე ზოგადად ჩემპიონატის ტემპზე, თამაშის რიტმზე რა, ეს მნიშვნელოვანია. გუნდმა უნდა გააკეთოს ეს. ფეხბურთელი თვითონ უნდა ასწრაფდეს. ანუ ბევრი რაღაცეები არის ჩემპიონატში, რომელიც გამოსაწორებელია და კონკურენცია უნდა გაიზარდოს. კი, კონკურენცია და გუნდებიც უნდა იყოს ისეთი, რომ ყველა თამაში უნდა იყოს როგორც ეხა, აი ჯახი უნდა გქონდეს რა. მოულოდნელად აღებული დიდი ჰონორარი. ასეთი რამე გახსენდება? მოულოდნელად არა, ხომ ეს აღებული მახსენდება, კი. ბედნიერი სახე და ბედნიერი მანქანაში ჩაჯდომა, სახლამდე ბედნიერი მიყავო. აი დღეს წავედით და რაღაცა შევიძინოთ სახლისთვის. ეს კაი იყო და მახსენდება ერთ რაღაცეები, და ადამიანს კარგი მოგონება არის ეს. აი შენი აზრით, ეხა ბათუმის დინამოს ფეხბურთელებიდან ვის შეუვის აქვს რეალურად იმის პოტენციალი, რომ ტოპ 5 ჩემპიონატში მოხვდეს? ახლეს 2-3 წელიწადში. სანდრო ალფონაშვილი არის ალბათ, ანუ გენიოსი, ანუ მე ვეძახი გენიოსი და ანუ ალფონა არის გენიოსი და აზაროვი არის ფანტასტიკური ფეხბურთელი რა და დღეს სანდროს და აზარაც ტოპ ალბათ ერთი სამში ახლებიყვან რა, სადაც უნდა განვითარდნენ რა თქმა უნდა. უფრო, მაგრამ თავისი პოტენციალით, თავი ტვინით როგორ ფიქრობენ,
ფიქრობენ ისე როგორც იქ ჩემი აზრით იმ ჩემპიონატებში. მაქს ფერსტაპენის რა თვისება არის გამოსარჩევი? შენ რომელ თვისებას გამოარჩევდი? ალბათ ბძოლის უნარიანობას და გეტყვი ამ მხრივ. მერსედეს ჰამილტონს და ზოგადად მერსედეს მანქანა ყავთ კარგი, ანუ პირველად შედარებით უკეთესი რა. და ამ წლის განმავლობაში იმდენი რაღაცა გააკეთა მაქსმა, რომ ანუ თავის დაცვებით, შეტევებით, მთელი ამბებით, რომ ას შეიძლება რომ ეგეთი რაღაცები, ანუ ბევრი დაღვევაც ჰქონდა ბევრი, მაგრამ აი ვთქვი, ჩემპიონატისთვის იბრძოდა, იბრძოლა და ადანებდა, ანუ ბევრი დანებდებოდა რა. და ეს ბრძოლის უნარიანობა 11 წამით აგებდა ამ ბოლბოდან გეტყვია უძახი ძველინებს რა, 11 წამით აგებდა, არ დანებდა, მაინც ადანებდა და დღეს მსოფლიო ჩემპიონია რა. ფინავი ჰოლანდიელს ეძახიანა, ფინავი ჰოლანდიელია მართლაც რა. შეყვარებლობის პერიოდში რომელი მუსიკა იყო ისეთი, რომელიც რომელსაც ყველაზე ხშირად უსმენდი? აი შენს გრძნობებთან ჰარმონიაში იყო? ჰარმონიაში იყო ლაშანოზესაკ, იმიტომ იყოხა რომ შენ გავხარ ზღვას, თუ იცი. კი, როგორ არა. აი ეგ ეგ არის რა. ეგ იყო რა. რომანტიული იყავი მაგ პერიოდში? არა, არა, რომანტიული ნაკლებად ვარ რა. და რაღაცები, აი ფანტაზიის უნაიც არ მაქვს რომანტიკასთან ახლოს მივიდე რა. იმიტომ რომ აზის ჩემში. ეს სამეფო კარის თამაშები რატომ არის ეს სერიალი ჩემთვის? ჩემი აზრით 7 ჯერ თუ 6 ჯერ რა ვარ მოგატყო მაგრამ ახი ეგ სერიალია და ცხოვრებისეულად კეთდება ყველაფერი და რა ამას მოკიდე ხე და ანუ რა არის რომ გიყურებენ ესე გიცინიან და უკან რაღაცას აკეთებენ რა. ეგ ცხოვრებაში ეგეც ხდება რა და არის მომენტები ეგრე არის და უცოდ ეგეთი რაღაცები კეთდება ხდება იქ სამეფოებზე და ძმაკაცობაზე მეგობრებთან მიდის რა და ერთმანეთს ის უთხრიან სიცილხახაში კეთდება ყველაფერი და ეგ არის ზესერიალი ჩემთვის და ნედ სტარკი არის საოცარი პიროვნება ჩემთვის. ცხოვრებაში ყოფილა ეგეთი მომენტი, ეცის რომ გითხრიან? ცისო გითხან ყოფილა ხოს და მე ისეთი ადამიანია რომ ვეცლები რა, გონია ანუ რომ ხვდები უკვე ისთვის და რატო კეთდე, რატო არის ეგ იმ ადამიანთან უკვე ძალიან ანუ შოს მივდი, ანუ შოს გავდივა რა. არანაირი ფიქრი უთხრა ან ვაგზნობინო რაღაცა დისტანციასაც არ უკვე აღარ ვიჭე რა, გავდივა ვაფშე, ანუ დისტანციას აღარ მაქვს რა, ტოვებ და მივდივარ, ისო, მეტი აღარაფერი აკეთებ რა. შენი კარიერული შეცდომებიდან გამომდინარე, რას ურჩევდი 17-18-19 წლის ბიჭებს? მეტი პროფესიონალურად მოეკიდონ თავიანთ საქმეს. იმიტომ რომ ფეხბურთი ისეთი რაღაცაა, რასაც მიცემ, იმას დაგიბრუნებს. აუცილებლად ეგრე მოხდება. რასაც მართ გაცემ ფეხბურთში და რამდენ ოფსთან, რამდენ თქვათ, რამდენსაც იწოლებ, აი იმდენი ნაწოლები და იმდენი სიხარული და იმდენი აღიარება გელოდება წინ. ხა ეგ არის პროფესიონალიზმი და უფრო მეტი პროფესიონალიზმი უნდა გამოიჩინონ რა. აი წოლება რო გეზარებოდა, რატო გეზარებოდა, ხელს რა გიშლიდა? ალბათ ჩემი მენტალიტეტი ტვინში მქონდა გადასართავი რაღაცა და აი ეგ ზუსტად მაშინ ფიქრობდი რომ აი мама ჩემ ძანო შობლეზე ვიყავი დამკიდებული რაღაცით, აი ფულადი რაღაც რაღაცებით და ეგ მე ყოფნიდა რა. აი ყოფნის და აი სუ იქნება ეს, მაგრამ სუ არ იქნება რა, იმიტომ რომ შენი გინდა მე როიზდები და უკვე ტვინი სვანაა დაიწყებს მუშაობას და სხვა რაღაცებზე გადადიხარ, უკვე რაღაცები გვიან ხდება რა. და ჩემ შემთხვევაში ღვთისწყალობით და ოჯახიდან გამომდინარე ყველაფერი ადრე მაქვს გადმოთული და ადრე მაქვს ნასწავლი რომ მე ჩემი საქმე უნდა გავაკეთო, იმიტომ რომ ეს მნიშვნელოვანია ჩემთვისაც და ჩემი ოჯახისთვისაც. ანუ ამბიციის პრობლემა ქონდა, ნაკლებად ამბიციური იყავი? კი, ამბიციის პრობლემა გაქვდა. სიზა მინიმუმს მოყოფილდები ხო? სიზა იმას. იმით მოყოფილდები რომ დღეს მე მაქრა მაცვია, ქუდი მაფარია და ეს ქუდი და ეს ჩაცმულობა გონია რომ თელცხობა გიქნება, მაგრამ არ გიქნება, იმიტომ რომ ამას თუ რაღაცა დაამატე და ამას თუ არ შემატე ეგრე არ იქნება რა. და ეხლა რა არის შენი ამბიცია?
ეხა რო გადართე ჩემი მაქსიმალური ამბიცია არის ანუ რასაც თქვა მოვეშევეჭიდები ხელს მოკვიდებ რომ მაქსიმალურად კარგი გავაკეთო ყველა და ეს ზოგადად სახშიც ესეა რა ეხა რო თუ რაღაცის ხელი მოკვიდე ვცდილობ რომ ის დღეს დავამთავრო და დავამთავრო ხვალ აი რას კიდევ ხოლმე ხელსახში აი მაგალითად პატარა იმას ვიტყვი აი მანქანის ვარიანტი რომ მანქანა გასაკეთებელ მოყავს ის დღეს უნდა გაკეთდეს და არ უნდა გაკეთდეს ხვალ იმიტომ რომ არ უნდა გადადო ისაკი იმიტომ რომ ხვალ სხვა რაღაც გეგმები გაქვს მე ის გადაიწევა მე ის გადაიწევა და ცხოვრება ისეთია რა ფეხბურთელეს მით უმეტეს მე საქმეს ვიძახი რა 10 შეიძლება 13 14 წელი მოგიწევს ფეხბურთის თამაში და აი ამ წლებში მაქსიმალურად უნდა ჩაატიო შენი როგორ გითხრა კარგი პერიოდები რა ეს გადართვა როდის მოხდა ეს საბურთალოდან წამხედი ჩემთვის გადამწყვეტ მნიშვნელობა იყო 31 რა რომ მაშინ დავფიქრდი რომ მე ჩემ საქმეს რაღაცას ვაკლებ იმიტომ რომ ვიყავი მოწოდების სიმაღლეზე იმიტომ რომ რაღაცეები მეზარებოდა იმიტომ რომ სხვა ფიქრები მქონდა ფეხბურთის გარეთ კიდე და იმას არ ვაძლევდი ფეხბურთს რასაც რაც ჭირდებოდა რა აი საინტერესო რა ფიქრები მქონდა სხვა მაშინ მეუღლეც ანუ ის ვიყავი რა დაუჯეხებული ვიყავი იქ სახლზე ფიქრობდიო სახლი მინდა ის მინდა ყველაფერი რა წვილმანებზე რა და ეს წვილმანები პატარა ბოლოს გამოდის დიდი რაღაცა და ეს ფიქრები იყო რა და ეხა უკვე ეგენი დალაგებული მაქვს და მარტო ორიენტირებული ვარ ფეხბურთზე და აი ჩემ საქმეზე რაც დონემდე საქმე გამომდის და მედიასთან სიმართლეს ხშირად მალახოლმე დღეს იყო ისეთი საკითხი რომელზეც დამიმალე სიმართლე დღეს იყო ესეთი ფაქტი, რომელიც არ გითხარი, დამალვით არა. ანუ კითხვას გადავახტით რა. თორე დამალვით არ შეიძლება. აი გასახდეში ეს და ისტორიის მოყოლას ვარიანტი ვეიკ რა, რომ მაგას გადავახტე. თო ისეთ ისტორიებია. მეკარეებს ახასიათებს ხოლმე არასტანდარტული რაღაცეები. მეკა, ყველა მეკარე არასტანდარტულია ვშ. ყველა მეკარე მე ვინც ვიცნობ და ვისაც ვიცნობ, ყველას აქვს რაღაც ჭანჭიკი ტვინში ა განადგიალი ხოლმე. რატო? აი ვეგეთქვი. აი ვიცი. სამშეგის და ფაქტი გაიხსენო. ანუ სიგიჟეების ფაქტები თუ ზოგადად მეას სიგიჟეების ფაქტები გვინდა ჩვენ სიგიჟეების ხო აი ხა სახელი და გვარებით ხო ისე მოყევ ისე აი არა თუ არ გინდა დასახელება просто სიგიჟე მოყევ და ფა ხომა ის ხო იმა არა იყოს ისე გეტყვით იმის და ის ეგე ერთ ისე გიჟული რაღაცა დანაჩენი ისეთია რა მოდი მოყევი რა გაგვისწორე რა ხომ აი ისეთ ისეთი. რა, მოჩემო მოგიყევით მინდას. მოყევი და არ გაუშვ. ვაღადაო, ერთი გადაობას ხო რა მოჩემთ. აი, გადმოსენებს უნდაი აი მაგ გადაობას. მართლა აი მაგ. მინდა ანიდეს მოგიყევი ყველა მოკტევა სიცილით, რა სხვა მოყვეს და მე მოგიყევე პოსტ ამბანიდან კიდე 15000-ს ვერ ვიძახებს. აი არსებობს. და ეს ჩიქა დამალევინა შეიძლება 25000 ვეგით. ამას გაუშვა თუ ეჭერი. გაუშვი, ვინც მისდევს ყველა მიცის ეგ. შეიძლება მომიყევი რა გადაობა. რაც გადაგხდა. რავი, ერთი მახსოვს 17 წლამდე ნაკრებში მაშინ რა ბურთები და რაღაცები შეიძლება დაგაქენ ნაკრებში ვიყავი და მაშინ მითხესო აი ბურთები რა იქ ბაღში ხო და გაატარავთ ეს რაღაცები გაატარეს და ბურთები არ გაატარეს იმაში რა და ან ენაზე ვაფშე ენისაზია ან ინგლისური და აში აფი არ ვიცოდი ვაფშე რა ხო და მარტოა შემოჩენილი და ამ ქალმა მითხრა რომ წაიღეო ანუ ალბათ შვილო იქ თო იქ მე რაღაცა გეითი მითხრა რა მაშინ იქ წავიღე და მოვედი და აღარიან არ ვიცი ჩემი ჩემი რაღაც გუნდელები არავინ არ არის და აი მან თქონდა მაგარი შიშები ვჭამე და მე დავიწყე აი ინგლისურად მეთქი help და რაღაცე ვიძახე მეთქი მიშველეთ და ვიდექი და აი პერიოდი მეთქი წამიყვანე თაკიდან მეთქი ეგ მახსოვს როგორ იცი ძალიან სუდად აი პოსტ დავიყაი და იმის მე აი პოსტში მარტოა დავდივა მე დაიწყე ინგლისურს წავა დაიწყე და დავიწყე ინგლისურს წავა იმიტომ რომ მნიშვნელოვანია აი პოსტში დავიყაი და გავაკეთე ეხავ დავიყაი და გავაკეთე ინგლისურს წავა როდეს დაიწყე აი თავშოცა გადაგიტრიალ და თავში ოდის გადამეტრიალ და როცა მივხვდი რომ შეიძლებოდა ფეხბურთისგან რაღაც
ფინანსურად, რა ვქოთ, ოჯახი მერჩინა რა, რომ ანუ ევროპაში ან გახვიდე, იქ უნდა იცოდე უკვე რა მაშინ. და მე ნუ დაიხარ მასწავლებელთან თუ როგორ არის? აი ხაც რა, ნენელა უკვე იმუშები რა, თან ბოლომდე ისინი. ნუ სალაპარაკი ხო ძალიან მნიშვნელოვანი. მნიშვნელოვანია, იმიტომ ეხა ნაკლებში ველაპარაკებიან რააგები. ნაკლებში მინდორზე დაგჭირდა ინგლისური სწავლა, ინგლისურად საუბარი. ინგლისურად საუბარი დამჭირდა, ერთხელ საბურთალოში გაგიმარგველაშვილი იყო კაპიტანი და თამაში არ გამოვიდა და მე მომცეს სამკლაუნ და გავსულიყავი და აი მაშინ დამჭირდა სუდიებთან და იმასთან, რა ქვია, კაპიტანთან მელაპარაკა და რაღაცა მოახერხე მაშინ თავი კარგად, ეხაც გონიაო თავი კარგად გავართვი. ზლატანთან არ დაგჭირდა? არა, ზლატანს რომ ჩემთვის რაღაცა ვთქვა, არ დაველაპარაკებოდი. რატო? არ დაველაპარაკებოდი. ანუ ვიციო ისეთ რაღაცას გეტყვისო, ნერვი მოგისლებოდა და არა, არც მივიდოდი სალაპარაკოდ. ერთომ ჩემი ზლატანი არა, ჩეულოვი ფეგუთელი. უნდა გამოიწეროთ, უნდა უყუროთ, იმიტომ რომ ქართულ ფეგუთს ეს მნიშვნელოვანია, ხალხი ჩართულობა არის და მინდა გითხრათ, რომ მადლობელი ვართ ფეგუთელებიც ჩვენ ყველა, რომ არის დღეს გასნომი შეძლებდა, რომ ხალხი გვიცნობს თქვენი გადაცემებით და ეს კარგია რა. მნიშვნელოვანია ქართულ ფეგუთს.